ესეც ასე. დავიწყოთ ტანკი X-ის თამაში. Так, loading. Ах, кая. დიდი ხანი არ შემოსულ ვარ. What the fuck? ეს რა თამაშია? And what the fuck is this? А, ესე იგი. ჰე? შიგნით რაღაცები დევს ყუჩი. What the fuck? What the fuck? Hello? Hello? What? მე გადავებით. მოკლედ, მოგესალმებით უყურასთ, ჩემო კარგებო, ეს არის თემურ გვარაძე და ეს იქნება ჩემი Let's Play შემდეგი. ტანკი X-ში, რომელიც ძალიან დიდი ხანი არ ჩამირთვია და როგორც ჩანს ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვალა. როგორც გავარკვიე და როგორც ჩანს, ეს ყუთები არის counter-ის სტილის ყუთები, кейსები და შიგნით წესით და რიგით უნდა ამოდიოდეს რაღაც განსაკუთრებული რაღაც რუღაცეები. მოდი დავიწყოთ 10 ცალით. და დავიწყოთ გახსნა. და ვნახოთ რა მოგვივა, იქნებ ამოგვივიდეს მაგარი რაღაც კომბინაციები და რაღაც განსაკუთრებული თემები. მოკლედ დავიწყეთ. Go. Oh shit. Ну, амас мегунар უნდა დამეჭია, მაგრამ თურმე იქ უნდა დააჭირო opens. Okay, GG. წავედით. Open. Tara. Ricochet is frozen. Ок, არ ვიცი რა არის, მაგრამ ок. Пуши. Атмина ეს девчонкиანი нара. А? Пуши. Беди არა მაქვს რა. Counter-შიც ესეთი беди მაქვს. Ну, არა მაქვს беди კაც ესე. Ау, кари, ай, ратмина ეს стикерები სად გავიკვირდო. Გავაგზელოთ, შემდეგი кейსი რა იქნება? Аха, Twins is frozen. ок, акац. Так, როგორ ჩანს, იმენას კარგი ბიზნესი აქვს, ამათ მოფიქრებული, იმენა საკაიფოდ არის ყველაფერი. თემურამ უნდა წააგოს. რა თქმა უნდა, უნდა წააგოს თემურამ. აი, აქ უკვე გული კარგს მიგზნობს, ოკეი? ჯიჯი, წავედით. ოფენს უნდა დავაწყოს, რომ ავიწყდება. და რა უშავს? ახლოში ვართ, ახლოში ვართ. აი, ეხლა მალე მოვა იმენა, აი, X-ები ჩამოიყრება საკაიფოდ. კაპან. აუ გა. შენი დედაც. ეს უკვესიო. აუ მე ბედი არა მაქო და ნა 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 ნა. გამოვედით, შევედით თავიდან და რეფრეშ და დუნ დუ დუნ დუ. აი ეს ფერი გამისტორდებოდა და რაიმე ნახე, ყველაფერი მაგ ამის გარდა. ყველაფერი. ეს ერთი ორჯერ სამჯერ მომცა. აი ისიც გასწორებ და მაგრამ აი ეს მომენტ, აი რა. ანა ეს ჯობია რა, ანდრომედა იმენა ჯობია, აშკარა ჯობია, ასე რომ ხო, კაი. კაი, კაი, არა აქვს მნიშვნელობა. აი ისი იყოს ანდრომედა მირჩევნოდა, მაგრამ ე 3000 კრისტალი თემა. ნუ ახლა სამე. თემა რა არის რა, ნუ კაია. ანუ 1000 მირჩევნია 3000 ან 2000, რა თქმა უნდა. 1000 იმენა ყველაზე დაბალი თემა არის. აა go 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 maitsa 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 ისე ისე გავაკეთოთ ეს შველის მე მგონი ჰა ჰა შველის შველის ფაკ შო იმენა 30 პაკეტი გვაქვს პოტეკ პაკეტია თუ რა მნიშვნელობა ნუ 5 შენი დაწია. დავაი, მიდი, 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 go. ერთი, ორი, სამი, go. ვახშ.
შენი დედა ვერ აღწდის 3000 კრისტალს. Ну, арминда, арминда, ეს ნარები მე ჩემი ბედის დედის და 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 და. Frost, frost, frost. Woo, woo. Yes. როგორ ციქინა? როგორ ამოვიღე ესა? Holes. აიცა ეს დავაყენოთ, ამას მოუხდება აშკარად. დასადარი არახი ჩემი, აიცა fuck me. Woo! GG. Woo! This is what I'm talking about. ხედავ, რესტარტი შველის. დაარეფრეშეთ ხოლმე, თუ ამას აკეთებ და ხსნით ამ კონტინენტზე აუცილებლად დაარეფრეშეთ. Тема. Go. Hi, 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 hi. Okay, არა უშავს. Never mind. ვაგძელებთ. Дунск, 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 дунск. О, არ მომცა. Halleluja. Fuck. თემო შეძლებ, შეძლებ, ეს შენი არის ახლა. კანდრომედა, ან თუ რა რაჯანდაბაქვი არ ვიცი იმფერს. 1000 კრისტალი. დაგეცი კეთილებსე. რა ქვია იმფერს? ანდრომედა. ანდრომედა არის ანდრომედა მითა. ანდრომედა. Go ანდრომედა. Come to me baby. აუ შენი დედა. ეშმაკმაც. თავისი ცეცხლოვანი ერთი ადგილით. მიდი, მიდი. What the fuck? მომაშორეთ კრისტალები, ანუ ცხოვრებაში პირველად ალბათ არ მინდა კრისტალები. იცოდე შეგაგინებ. კრისტალი არ მინდა? Okay, fuck this shit. თავიდან. იცოდე. დაკოდავ. Go. То 14 цали 5 დაგვჭა. ჩემ გარგებო, 14 цали 5. Давай. 1 2 3 go. Моме. Ჩუ, არ მინდა ეს. Yes, yes. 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 King, bro. აი, ამაზე ვლაპარაკობდი მე. აი ესე, მამ, ბიჭო, არ მესმის თო კრისტალებიც მომცა და ესეც მომცა? Hey. იმენა თემა. Yo. Yo, მაგარია. Jesus Christ, I have to buy this shit. Skins. You look so good. Всё, მე გადავდივარ ტანკი X-ზე. არ მაინტერესებს. Всё, თემურა დაიმშვიდობა ტანკი ოლაის, გადავიდა ტანკი X-ზე. Андромеда, чем я унаю? Чем ты шекнули переха? I want you so bad. Come to me. Иди. Ох, შენი დედის. Сицгнаре. Гадаврес стартет. Рик бам бум open. Иди. Иди че. Оди че. Oh, Андромеда, რო არა? აი, Андромеда მოვიდეს და ეს იქნება ყველაზე მაგარი კონტეინერ ოპენინგი თეს ისტორიაში. Давай, go. Андромеда, Андромеда, Андромеда. Go. Шубли დაუზიანი ამ თამაშის გამო. Holy shit. Андромеда, შენი დედაც არ მინდა კრისტალები, Андромеда მინდა. ეს უკვე ჩათლახობა. უნდა მეთქვა ეს უკვე Андромеда მეთქი, მაგრამ ეს უკვე ჩათლახობა და მეტი არაფერი. თავიდან open Андромеда. Fuck! 80. 80 ჩემო კარგი. ოუ 60. ბიჭო, აი კრისტალების მეტი არაფერი არ მოუწია. ჩაადონატებ X კრისტალს, გახსნი კონტეინერს, მოგივა ლურჯი კრისტალი. რა აზრი აქვს? აიღე და გადა 20. 2. 20. ანდრომედა. და ბინ, დიწნარე. პიცა.
레드불이 안드로메다 Fuck this shit, man. Fuck. Fuck. მოკლედ შემოკარგებო ეს გამოიყურება ფროსტი არ ვიცი უბრალოდ რა დავარქვა ძალიან ბევრი სახელი ქვია ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში მისაჩვენ ფრიზია ფრიზია და სკინს ქვია ფროსტი ოკეი ჯიჯი და ფერს რა ქვია ფერსაც რაღაცა იგი გაცივებული ქვია ხო აი ეს და ფროსტი მოკლედ აი ესე გამოიყურება ფრიზი და ვასპი აუ, ვასპის კოლობაც ცოტა რაღაც დიდი არის თითქოს. მაგრამ, ნუ, საღოთ. კაი რაღაცა, კარგი გზით მიდის თამაში, მაგრამ ცოტა counters დაემგვანა. სამწუხაროდ Andromeda ვერა მოვიღეთ დღეს, ანუ ვერ გავხსენით, მაგრამ არა უშავს. გავხსნით. იქნება რაღაცა, იმედია სხვა კომბინაციებსაც დაამატებინა და შემდეგ let's play-ში უკვე შემოგთავაზებ თვითონ თამაშს. დღეს ანუ let's play არ გამოგვივიდა, დღეს გამოგვივიდა кейსების გახსნა. არ მეგონა თუ როდის მე ამას ვიტყოდი, მაგრამ ტანკი იქში, ტანკი ონლაინიდან წამოსულ თამაშში გავხსენით кейსები. მაგარია. მაგარი. იყო დრო მე ამას წინასწარ მეტყოლებდი და აი, დადგა დროც. და აი. მოკლედ, იმედია ყოველას მოგეწონათ ვიდეო, იმედია შეამოწმოთ და გამხიარულდით და მალე გამოვა gameplay to let's play. რა მნიშვნელობა. ეს ხო თემგვარძე, კარგად ბრძანდებოდეთ.